ანგარიშ ვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან დაგონდეთ პასუხები. ჩვენი უფლება ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათ ძალა უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირი საუბარი ეკა ბერიძესთან. მაესტროზე. საღამოშიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკა ბერიძესთან. შეტყობინებები, რომლებსაც ახლა გაგაცნობთ, დღეს დილის 7 საათზე უფლებადამცველმა ნანა კაკაბაძემ მიიღო 42 ბატალიონის ჯარისკაცისგან. მეოთხე ბრიგადის 42 ბატალიონის ალფა ასეულის ჯარისკაცს, კაპრალ ჩოჩელს, გორელია ეს ბიჭი, შვებულებიდან დაბრუნებულს დაკარგული დახვდა იარაღი. ისეთი ნაცემია ფეხზე ვერ დგება. სერჟანტი კიკნაძე ცემეს და ისეთი შეურაცხყოფა მიაყენეს, ვენები გადაიჭრა. ნადირაძია კიდევ ნაცემი მაგრად. სულ 15 ჯარისკაცი და მთელი ასეული კი აწამეს, რასაც ქვია. მოხედეთ ამ ხალხს ვინმემ, თორემ დახოცეს უკვე. კიდევ ერთი შეტყობინება. თავდაცვის მინისტრი სარდალთან ერთად მოვიდა და ნაცემი ხალხი მეოთხე ბრიგადის 42 ბატალიონის შტაბში გადაიყვანა. შტაბს სარდაფი აქვს და ახლა იმ სარდაფში პოლიციის ხელკეტებით უარესად ცემენ და აწამებენ. გუშინ საღამოს 7 საათიდან დილის 5 საათამდე გარეთ ყავდათ ფეხზე დაყენებულები და სასტიკად ცემდნენ. მერე აჯიმანიების დროს მუცელში ურტყამდნენ წიხლებს, თავპირში და ფეხებში. მოდით და ნახეთ ნაცემი ხალხი. რა მოხდა მეოთხე ბრიგადაში? ამის გარკვევა შევეცდები დღეს უსაფრთხოების პოლიტიკის ექსპერტთან ირაკლი სესიაშვილთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილში კი გუბასანიკიძისგან შევიტყობთ, რატომ არ დაიწყო ეროვნულმა ფორუმმა 4 ნოემბერს საპროტესტო აქციები. უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ირაკლი სესიაშვილი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით პირდაპირი საუბრის სტუდიაში. მოგესალმებით. შელაპარაკება და დაპირისპირება რამდენიმე კაპრალს შორის ერთი ავტომატური იარაღის დაკარგვის გამო. ასეთია თავდაცვის სამინისტროს ოფიციალური ვერსია იმის შესახებ, თუ რა მოხდა მეოთხე ქვეითი ბრიგადის 42 ბატალიონში. რა მოხდა სინამდვილეში თქვენი ინფორმაციით, ბატონო ირაკლი? რეალური სინამდვილის დადგენა ძალიან რთულია, იმდენად რამდენადაც ერთი მხრივ თავდაცვის სამინისტროს დახურული სისტემა, მეორე მხრივ კი შეიარაღებულ ძალებში სხვა ტიპის დისციპლინა მყარდება, რაც რიგ შემთხვევებში ჯარისკაცებს არ აძლევთ უფლებას, რომ ღია თავისუფლად ისაუბრონ თავიანთ პრობლემებს. რას გულისხმობთ კონკრეტულად სხვა ტიპის დისციპლინაში? დავაკონკრეტოთ, სანამ ამ მოვლენაზე ამ ფაქტზე გავაკეთოთ. ზოგადად დისციპლინა შეიძლება დამყარდეს ორი მეთოდით. ეს არის იძულება და დარწმუნება. იძულებაში გულისხმება საკანონმდებლო ბაზა, მაგალითად სადისციპლინო წესდება, რომელიც კონკრეტულად არეგულირებს ჯარისკაცის სადისციპლინო საკითხებს. დარწმუნება არის, როდესაც ჯარისკაცთან მიმდინარეობს აღმზრდელობითი, ასე ვთქვათ, საქმიანობა, ჯარისკაც უხსნიან თუ რატომ არის საჭირო დისციპლინა სამხედრო საქმისთვის. მაგრამ არსებობს კიდევ მესამე, რაც ახასიათებს ისეთ სამხედრო ძალებს, სადაც პროფესიონალიზმის დონე არის ძალიან დაბალი. როდესაც ხელმძღვანელობა, მათ შორის სამოქალაქო თავდაცვის სამინისტრო, არ არის ძლიერი მართველი, რომელსაც უნარი შესწევს სამართლებრივ ჩარჩოებში მართოს ჯარი. ამ შემთხვევაში ჯარი, როგორც ხდება ხოლმე, იმართება ლოგიკის დონეზე და დისციპლინას ყარდება იმის და მიხედვით, თუ როგორი შეხედულება აქვს იმ მართველებს. კარგი, რომელი შემთხვევაა ქართული ჯარი დღეს? ქართული ჯარი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. დიახ, ქართული ჯარი ამ უკანასკნელ პერიოდში სწორედ რომ მესამე მეთოდით იმართება, სადაც სამოქალაქო მართველები უხეშად ერევიან სამხედრო საქმეებში, ხელმძღვანელობაში მაგ მინისტრის მოადგილეები. თუ შეგიძლიათ კონკრეტული ფაქტი, ბატონო ირაკლი, დაასახელოთ, როდესაც მინისტრი ჩარეულა რაიმე საქმეში? ისე ჩვენ არასწორად. ჩვენ საუბრობთ დღეს ერთ ფაქტზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა დღეს ღამე, თუმცა არ დაგვაუწყეს რომ რამდენიმე თვის წინ გახმაურდა კიდევ რამდენიმე ფაქტი, როდესაც თავდაცვის მინისტრი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად მონაწილეობდა კიდევაც ჯარისკაცების ცემაში. თუმცა ისევე როგორც ამ შემთხვევაშიც, მაშინაც ჯარისკაცებმა დუმილი ამჯობინეს და სიმართლეს თავი აღედეს და მაშინაც თქვეს, რომ ასე ვთქვათ, არაფერი არ მომხდარა. თუ გახსოვთ, იყო შემთხვევა, როდესაც ვაზიანის სამხედრო ნაწილში ადგილი ჰქონდა გარკვეულ დაუმორჩილებლობას, რის გამოც ეს ჯარისკაცები ჩასვეს ავტომანქანებში და ჩაიყვანეს სენაკში, სადაც თავად მინისტრი იმყოფებოდა
და იქ თუ შეიძლება ასე ითქვას დაამუშავეს, ხოლო მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა გარკვეული ჯგუფებისთვის სამოქალაქო საზოგადოებებისთვის ეს ინფორმაცია, ამის შემდგომ ასევე თავად გაარკვიეს, რომ ეს ჯარისკაცები არაფერს შუაში იყვნენ და შემდგომ უკვე მათთან თუ შეიძლება ასე ითქვას დაიწყეს მორიგების დიალოგი, რათა ამ ჯარისკაცებს ეს ფაქტი არ გაეხმაურებინათ. რა შემთხვევასთან გვაქვს ახლა საქმე? Ну, санам амас ам კონკრეტულ საკითხზე გადავალთ. ჯარი არის ზედმეტად პოლიტიზირებული, რაც ნიშნავს, რომ პოლიტიკა უხეშად ერევა სამხედრო საქმეებში. თავდაცვის მინისტრი, რომელიც არის სამოქალაქო პოლიტიკური ფიგურა, ხშირად მონაწილეობს და უხეშად სამხედრო საკითხების გადაწყვეტაში. თავდაცვის მინისტრის საქმე არ არის დისციპლინის დამყარება. თავდაცვის მინისტრი არის სამოქალაქო პოლიტიკური ფიგურა, რომლის თავარი ამოცანაა პარლამენტის მიერ მიღებული კანონებისა და გადაწყვეტილებების ზედამხედველობა და გატარება შეიარაღებულ ძალებში. და ვინ უნდა დაამყაროს დისციპლინა ჯარში? გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობამ და სამხედრო მეთაურებმა. ამ შემთხვევაში და სხვა შემთხვევებშიც თავდაცვის მინისტრი დისციპლინურ საკითხებში ერევა. დიახ. და თუ შეიძლება ასე ითქვას, კაცრი ხელი, როგორც მას უწევდა თავის დროზე მიხეილ სააკაშვილმა, დავით სიხარულიძე სწორედ იმის გამო დაითხოვეს და შეცვალეს ბატონი ბაჩოახალაიათი, რომ ჯარს კაცრი ხელი აკლდა, აქ უკვე პრეზიდენტმა შეცდომა დაუშვა იმენა. ანუ ფიქრობთ,რომ პრეზიდენტიც ასეთი მეთოდებით არის მომხრე ჯარის მართვის? პრეზიდენტს აქვს სერიოზული დეფიციტი იმისა, თუ როგორ მართოს ჯარი, ვისით მართოს. თუ ის ეყნობა კადრების დეფიციტი აქვს თუ ცოდნის? კადრების და ცოდნის, რა თქმა უნდა. თუ ის ეყნობა პროფესიონალ მართველებს, მაგალითად დავით სიხარულიძე, მე ვფიქრობ, რომ კარგი განათლების და გამოცდილების მქონე მინისტრი იყო, მას ჰქონდა საკმაოდ საინტერესო იდეები, ისევე როგორც ბატონი ჩაჩიბაია, რომელიც გაერთიანებული შტაბის უფროსი იყო ბატონი დავით სიხარულიძის დროს. სწორედ ამ მართველობამ, ამ დავით სიხარულიძემ ეცადა ჯარში სიტუაცია გაეომჯობესებინა, სწორედ რომ მეთოდოლოგიით, დარწმუნებით, იძულებით, სამხედრო, ასე ვთქვათ, სამართლის პოლიტიკით. მაგრამ ეს არ იყო ის 2009 წლის მუხროვანის ამბოხის სწორედ სიხარულიძის დროს მოხდა. დიახ. მინდა ჩაგეკითხოთ. მუხროვანის სხვა შემთხვევა. მუხროვანის ამბოხის წოდება თავისთავად, მე ვფიქრობ, გადამეტებულია. ერთი რომ იქ მხოლოდ დაუმორჩილებლობა იყო, მეორე თუ თქვენ მუხროვანის ამბოხების სრულ ანალიზს გააკეთებთ, დაინახავთ იქ, რომ ეს უფრო მეტად გავს ხელისუფლების მიერ ინსპირირებულ გარკვეულ მოვლენას, ვინაიდან მუხროვანის, ანუ 5 მაისამდე ორი თვით ადრე ხელისუფლება შეგზავნილი ყავდა აგენტურა, რომელიც ცდილობდა გარკვეული სამხედრო მოსამსახურების ჩათრევას და უმორჩილებლობაში. ანუ ის ფლობდა ინფორმაციას, რომ შეიძლება რამდენიმე ოფიცერს პროტესტი გამოეთქვა და მათ შეეძლოთ ეს ეგრეთ წოდებული ამოხება დროზე ადრე აღეკვეთათ. მაგრამ თქვენი აზრით ეს თავდაცვის მინისტრის ამ შემთხვევაში სიხარულიძის ჩარევის გარეშე ხდებოდა? იცით რა არის? მუხროვანის დაუმორჩილებლობას გარკვეული წინა პერიოდი ჰქონდა, ეს უკავშირდება მათ შორის ომის შედეგებს, რის გამოც შეიარაღებული ძალები გარკვეულ ძიმებს მორალურ-ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში იმყოფებოდნენ, იყო საპროტესტო აქციებიც და იყო გარკვეული უკმაყოფილებაც, რაც გამოწვეული იყო ძირითადად ჯარისადმი მიდგომებში და არა მინისტრის ან გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელის მიმართ უკმაყოფილებაში. ეს განსხვავებული საკითხია. გასაგებია, მაგრამ აი როგორ გესახებათ დღევანდელ რეალობაში, რომ თავდაცვის მინისტრი იყოს ისეთი, რომელიც არ ერევა პოლიტიკურად ჯარის საქმეებში? ასეთი გამონაკლისი შეიძლება? მე ვიმეს რაიმე ახალი ველოსიპედის შექმნას არ თავაზობ. მსოფლიოში დემოკრატიულ სამყაროში სამოქალაქო და სამხედრო მართლობა შორის ფუნქციები არის მკვეთრად კაფიოდ გამიჯნული. დიახ, მაგრამ მე ჩვენს რეალობაზე გეკითხებით. რა თქმა უნდა, შესაძლებელია და ძალიან მარტივია. თავარი არის პოლიტიკური ნების გამოხატულება, რომ სამხედროების საქმეში ზედმეტად ჩარევა არ შეიძლება. პოლიტიკოსის და პოლიტიკური მართლობის ძირითადი ინსტრუმენტი არის ზედამხედველობა და პოლიტიკის გატარებაზე თვალყურის დევნება და შესაბამისად თქვა ლოჯისტიკური უზრუნველყოფა. გასაგები. კარგი, მოდი დღევანდელ ფაქტს დავუბრუნდით. ინფორმაციას, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ მის შესახებ. ლოგიკურად რომ მიიმჯნეთ, დილას გავცელებული ეს ინფორმაცია იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, ინსტინქტური, ანუ ვიღაცას დაჭირდა დახმარება და ითხოვა შველა. ნანა კაკაბაძე არის უფლებადამცველი. ნანა კაკაბაძე თავისთავად დამიკავშირდა მე, რამდენადაც ჩვენ უკვე 12 წლიანი გამოცდილება გვაქვს სამხედრო მოსამსახურეების უფლებების დაცვის საკითხში.
ცხადია მაშინვე ჩვენ შევეცადეთ რომ მათთვის დახმარება აღმოგვეჩინა. Ну, ჩვენი ერთადერთი ინსტრუმენტი არის საზოგადოების ინფორმირება და თუ შეიძლება ბჭყალებში ასე იყოს გამოფხიზლება, რომ ასეთი რამ ხდება და ამით ზემოქმედება მოახდინონ ხელისუფლებას, რომ არ გაგრძელდეს არა ადამიანური მოპყრობა. Სამწუხაროდ სამოქალაქო საზოგადოებას ჩვენს ქვეყანაში არ აქვს უფლება და საშუალება რომ შევიდეს სამხედრო ნაწილში, მაგალითად უფლება დამცველებს, ისევე როგორც ის მაგალითად სხვა ქვეყნებში ამის უფლება აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებს. თუმცა დღეს მხოლოდ სახალხო დამცველი. გარდა ამისა არსებობს უცხოეში როგორც სახალხო თქვათ ომბუდსმენი, ასევე სამხედრო ომბუდსმენი. Რამდენადაც სამხედრო საქმე თავისთავად თავისებურად სპეციფიკით ხასიათდება. Ამიტომ ჩვენ დაუკავშირდით სახალხო დამცველს ბატონ გიორგი ტუღუშს. თქვენ სიყავთ თუ არ ვწდები სამხედრო ომბუდსმენი? მხოლოდ მცირე ვადით, მაგრამ მე არ ვიყავი გამოკვეთილად ასე თქვათ თანამდებობრივად სამხედრო ომბუდსმენი, უბრალოდ ამ მიმართულებით ვიყავი მთლიანად დაკავებული, რადგან მე ამის გამოცდილება გარკვეული მქონდა. ბატონი გიორგი შევიდა შიგნით, ადგილზე მოინახულა ყველა, სხვათაშორის გადაამოწმეს მათ ყველა ის სახელით და გვარით, ვინც კი I am SMS-ის ტექსში იყო.